დღეს ჩოხატაურში დუმბაჯის ქუჩაზე ძლიერი ქარის გამო ხე ავარიულ მდგომარეობაშია. დაზიანებულია სავალი ნაწილი, ტროტუარი და აყრილია ასფალტი. საფრთხეს უქმნის ქუჩაში მოძრავ ავტომობილებს და ასევე ფეხით მოსიარულეებსაც. განცხადებაა შემოსული იმასთან დაკავშირებით, რომ ხე არის ავარიული დუმბაძის ქუჩაზე ბაღის შესასვლელთან, საბავშვო ბაღის შესასვლელთან და საფრთხეს უქმნის როგორც მოქალაქეებს, ასევე ტრანსპორტს. ქარის დროს ძლიერი რხევა და დაზიანებულია სავალი ნაწილი, ტროტუარი, აყრილია ასფალტი და განცხადებაა შემოსული, რომ ექვემდებარება ეს ხე ლიკვიდაციას. წავიდა კომისია, შეისწავლა ადგილზე, ნახა და მიეცა ნებართვა ხის ლიკვიდაციასთან დაკავშირებით.